თბილისის საკრებულო მუნიციპალური ტრანსპორტით მგზავრობის მომატებულ ტარიფებზე მსჯელობს. მგზავრობის მომატებული ტარიფების გარდა დღის წესრიგში კიდევ 10 საკითხია შეტანილი, მათ შორის ცვლილებები 2010 წლის ბიუჯეტში, თბილისის მერის გადაწყვეტილებით კი დედაქალაქში მეტროთი და ავტობუსით მგზავრობა 10 თეთრი ძვირდება და 50 თეთრი ხდება. კომენტარები კი სხდომის დაწყებამდეც გაკეთდა. Ის მერია შევიდა წინადადებით საკრებულოში, რათა გადაიხედოს ზღვრული ოდენობები მუნიციპალური ტრანსპორტის მგზავრობის, რაც მდგომარეობს შემდეგში, რომ დადგინდეს 20 თეთრიდან 50 თეთრამდე მგზავრობის ღირებულება. მაგრამ ეს არ ეხება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოსარგებებს სოციალურ დაუცველ ფენას, რომელიც თბილისში სხვადასხვა კატეგორიების მიხედვით შეადგენს 600,000 ადამიანს. ასევე დიდი შეღავათები იყო და რჩება იმ ადამიანებისთვის, ვინც რეგულარული მგზავრია საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და გამოიყენებს სამგზავრო ბარათებს. ვინაიდან მეორე და მესამე მგზავრობა შესაბამისად 30 და 20 თეთრი ადამიანებით რჩება იგივე, შესაბამისად რეგულარული მგზავრისთვის საზოგადოებრივ ტრანსპორტის მგზავრობა არ ზრუნდება. ყველა იმ ეკონომიკური მაჩვენებლით, რომელ დანახარჯებს ის გაწეულია საზოგადოებრივ ტრანსპორტზე დაწყებული დიზელის ფასიდან, ამ ცვლილებების გამო გამოწეულია ეს სატარიფო გეგმაში ცვლილება. ბუნებრივია, ჩვენს ხარდაჭერას ვერ მოიპოვებს, რადგან ისედაც მძიმე და არასტაბილური ეკონომიკური გარემოს პირობებში კიდევ უფრო დამძიმდა სოციალური ფონი, გასათვალისწინებელი მით უფრო ის საკითხი, რომ ისედაც არამდგრადია ხალხის ფსიქიკა, მათი მიდგომა ასეთ საკითხებისადმი, იმიტომ რომ ერთგვარ ტენდენციად იქცა უკვე ხასიათში გაჟდა ლამის, ჩვენი მოქალაქეებისა შიში, იმისა, რომ ხვალ შეიძლება გახმაურდეს ახალი ამბავი იმის შესახებ, რომ მომსახურების რომელიმე სფეროზე გაიზარდა ისევ ტარიფი და აბსოლუტურად არასერიოზულია ხელისუფლების არგუმენტი, რომ ამით შეიძლება რაღაც ხარჯი შეამცირონ. 10% ვერანაირი ხარჯი უნდა გადაიფარება, სამაგიეროდ დაიტყობა რეალურად ჩვენი მოქალაქეების ჯიბეს.